ბატონო, გამარჯობათ. წარმოგიდგენთ ეგეთ მიმოხილვით ხასიათის ვიდეორგოლს, ხელნაკეთ მაგიდასთან, ვიბრაციულ მაგიდასთან დაკავშირებით. ზომები რამდენი გვაქვს დიმიტრი? 2 და 1 სანტიმეტრი სიგრძე და 60 სიგანი. კი ბატონო. ეს ზამბარები საიდან არის? ეგ არის გაზიკის კლაპნის ზამბარები და გვერდებზე U25 იყო მoni. აი მოტორების ხო? წვანე მოტორების. კლაპნებიდან აღებული. კი ბატონო. სარქველებიდან. აქ ესეთ ვარიანტია გაკეთებული. აცენტრიკი, ვიბრაციული მექანიზმი. ესია გამაგრებული. სალდეებით. მოხსნადია ღერძი, გამოწვრადია. საკისრები. ეს საცდელი საკისრები აყენია ამ ეტაპზე. ხვედი როგორ არის, ნახე? ესეთი ხელნაკეთი შკივია მრავალღარიანი გაჩარხული ზედ ღერძზე. ღერძი რამდენია დიამეტრში? 35-იანი მანდარი და 42-იანი აქეთ. რავი რა სიმძლავრეს გვაქვს? რავი 1 და 1 იტალიური წარმოების. 1 და 1 კილოვატი ორფაზიანი. ბატონო, ჯერჯერობით გაგრილების გარეშე. ჯერჯერობით უსტარული შეერთებით. არქიაბაჭ, აგვირთე მაშინ. სმეტანისგან კარაქს გააკეთებდა ზეითა. კი, ხოჩარი აპარატია, შეღება დარჩა და ეგ არის.